გამარჯობა მეგობრებო. განსხვავებული შინაარ ვიდეოს შემოგთავაზებთ დღეს. რაღაცა ბოლო კვირა ისე გადაება, რომ ძალიან უცნაური ფორმის ზანები მომდის სახელოსნოში გასალესად. Და გადავწყვიტე, რომ ვიდეო ჩავწერო, როგორი არ უნდა იყოს დანა. სანამ მაგაზე გადავალ ერთ სურათს გაჩვენებთ ახლა. Და თხოვნა მექნება, რომ ეგეთ დანები გასალესად არ მოიტანოთ, აი სურათს გაჩვენებთ. Მოკლედ, თხოვნა იქნება შვლის ფეხიანი დანები გასალესად მოიტანოთ. ყველას პატივს ავცნობ, ყველას აზრს პატივს ავცნობ, სხვას გაალესინეთ. დანარჩენი ახლა მეორე სურათი. Რა ხდება ახლა მაგ სურათზე? Მოკლედ, დანა დევს სიბრტყეზე და შუაში ესე რაღაც არგოსნავებით. ეგ არის ესეთი მიახლოებით სამზარეულოს დანა. სულად არ გამოვაჩინა ახლა, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვინმეს ვაწყინო და ვინმე სულად გამიგოს. სხვა არის ვიდეოს აზრი. მოკლედ, დანა არის სამზარეულოს დანა, დევს შუშაზე სიბრტყეზე და შუაში აქვს აი ეს დაფაზე, სამზარეულოს დანა დაფაზე რომ უნდა იმუშაოს და პირველი მთავარი სამზარეულოს დანისთვის რა არის, რომ აი აქ პირიქით შეხების ზედაპირი ქონდეს ისეთი გათვლილი, რომ აქ რო უჭირავს მომხმარებელს და ის კუთხეც გათვლილი იყოს მაგებზე, აღარა მაგ ლაპარაკი, რომ ყველაფერი კუბრულდი, აი ეს დაფაზე და შუაში აქვს აი ეს. ალბათ ხვდებით ახლა ხო, რომ მოკლედ ესეთ დანებს ხალხი აკეთებს, მერე ყიდის, მერე სხვა ხალხი ყიდულობს მაგებს და მერე მოაქვს ჩემთან გასალესად ან სხვასთან, რავი რა მნიშვნელობა აქვს. ხო და ეს ვეჭველი ვიცი, რომ ეს არ უნდა იყოს ახლა, მე დანაზე ბევრს არ ვილაპარაკებ ახლა გეომეტრიაზე, ინჟინერიაზე და ფოლადებზე, მაგრამ ეს გაღდი ვიცი, რომ ეს არ უნდა იყოს ესეთი, მეგობრებო. ხო და თხოვნა მექნება, არ ვიცი ვინც მისმენს, ვინც აკეთებს თუ მისმენს და ვინც ყიდულობს, თუ მოყვარულები ან თუ მეგობრები, უურჩიოთ ესეთი არ უნდა იყოს დანა. ხვდება გვერდებზე, უყურებ ჯგუფებში, უყურებ და ამშნევ ახლა, ბევრი არის ესეთ დანები, ახლა ესეთ კონკრეტული სურათი ავიღე, სხვა დროს მაქვს გადაღებული, ბევრი არის ესეთი დანები. სულ მცირე შევეშვათ სხვა ყველაფერს, ჭრასაც შევეშვათ, რომ თოკებს ვერ ჭრიან და რაღაცა, რომელ ჭრაზე არის ლაპარაკი, ესეთი არ უნდა იყოს დანები. დანარჩენი ცოტა გავართულოთ ახლა. დანა არის ინსტრუმენტი, რომელსაც რო ინსტრუმენტს რო ქმნი, არ აქვს მნიშვნელობა დანა არის თუ სვერლო არის თუ ჩაკუჭია თუ რა არის, ყველაფერს გათვლილია იქ ხო, ბალანსი, წონა, სისქე, რა დატვირთვას უნდა გაუძლოს, როგრისთვის უნდა იყოს, იგივე არის დანაც. სისქე უნდა გათვალო, სიგრძე, სიმაღლე, ყველაფერი, დაშვებები, დაშვების გრადუსი, დაყვანის სისქე და ასე შემდეგ, რომ საბოლოო ჯამში გამოვიდეს ნორმალური ინსტრუმენტი, მეტი არაფერი, ჩვეულებრივი ინსტრუმენტია ეს. ცოტა გავართულოთ ახლა. ჭრილში შევხედოთ დანას. აი მაგალითად. ეს არის კანდი. მიახლოებით 29 გრადუსი არის ხოლმე, ნუ ძირითადად შეცნობილია ეგრე. რატო არის 29, არ ვიცი, ფაქტია კარგად მუშაობს, შეიძლება აიღეს და 90 გაყოს 4-ზე, არ ვიცი. Ну, когда у нас евари, тут совсем ходит же, ика морас данების, ფაგნერ დანების, სხვადასხვა გრადუსებით. მიახლოებით 20-დან 23-მდე თამაშობს მოკლედ. ეს არის კანდი. გვაქვს ასევე სხვა ჰოლოუ. ჰოლოუ გვაქვს ლინზა დანები. ლინზა ზებრი პირი გვაქვს შეულებრივი გამოყვანილი და შეულებრივი შეულებრივი. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. აი აქ მაგ ბევრი დანა და ბარემ გაჩვენეთ. აი ბარკრივერი, სისქე 6 მმ აქვს, ზურგი დაყვანა აქვს ლინზა 0-მდე, შექმნილია კონკრეტული დანიშნულებისათვის. ბაკი 100-ი, აი ჰოლოუ აქვს აქ, შექმნილია საჭირლად სამონადირეოდ ალბათ, რომ ხორცი რამეზე კარგად ჩავიდეს და ჩაჭრას, ეგეთი გეომეტრია აქვს. ორა
ხედავთ სკანდინავიური, ყველა სხვადასხვა გეომეტრიის არის. ოპინელი, თითქმის ნოლამდი აქვს დაყვანა ამდანასაც. თუმცა აი, ნალესი თითქმის არ უჩანს, თუმცა ბევრად უფრო თხელი არის დაყვანა, სხვანაირი არის და გათვლილი არის იმაზე, რომ რაც შეიძლება კომფორტულად ჩას პროდუქტი, რთულ დატვირთვებზე ეს ვერ იმუშავებს. ვიქტორინოქსი, ხედავთ, თხელი არის, აი დაყვანის სისქე აქვს, ამასაც თხელი ნალესები აქვს პატარა. დღეს მოკლედ მინდა ვისაუბრო დაყვანის სისქეზე, აი ესეც გერბერი. მოხმარებელმა მაჩუკა თაზო აქედანაც გიხდი მადლობას. მოკლედ, დაყვანის სისქეზე მინდა ვისაუბრო, შევეშვათ იმ რთულ რაღაცეებს, შევეშვათ. აი ამაზე, აი აქავართ. ამაზე ვისაუბროთ. მოკლედ, დაყვანის სისქე, მეგობრებო, არის აი ეს, საიდანაც ლესვა იწყებ. აი ეს, აი ეს, აი ეს, აი ეს. დაყვანის სისქე, ამას შემთხვევაში, გერბერის შემთხვევაში, აი სადაც ნალესი ჩანს, აი ამ წერტილიდან, აი ამ წერტილამდე, ესე რომ გაზომოთ სიგანე, აი ეგ არის დაყვანის სისქე. ეხლა რა ხდება? იაპონელებს ხო გაგვიგია, რომ ყველას აქვს კაიდანა და მაგაზე არ უკამათობთ, რომ დანების კეთება ნამდვილად იციან. სხვა ყველაფერიც, მაგრამ დანებზე მე მგონი არ უკამათობთ და შეთანხმებულები ვართ ყველანი. სამზარეულოს დანები იაპონელებს აქვთ 0,1 მმ დაყვანა, 0,2 მმ, სპეციფიკურ დანებზე არ ვლაპარაკობ. 0,1 მმ რო წარმოიდგინოთ რა მხელა არის. აი ეს არის 0,1 მმ. ესე თხელი არის, რომ ლესვა შეიძლება არც გამოჩდეს. აი რაღაცა თმის ოდენა, ძაფის ოდენა ლესვა იქნება. უკეთ რო წარმოიდგინოთ. აი ფურცელს გავზომავ. ნუ 1 მმ არის მეგობრებო, აი ამ ფურცლის სისქე. ანუ სამზარეულოს დანებზე ის დაყვანის სისქე უნდა იყოს 0,1-0,2 მმ. სპეციფიკურ დანებზე არ ვლაპარაკობ, ეხლა იქ სერბული არის, აჩეხი არის, რაღაცეები არის. კარგად რო იმუშაოს დანებმა, აგე იაპონელებს ავტორიტეტს უშველიებ, ეგეთ დანებს აკეთებენ. გეომეტრიას შევეშვათ, სხვა ზემოთ რა ხდება, იმიტომ რომ რა ვიცი, აგი რთულია როგორც ჩანს. ეხლა ამ შემთხვევაში აგეთ დაყვანა აქაც 0,1-0,2 მმ გვაქვს, მაგრამ აქ აქვს სისქე 6 მმ. და სამზარეულოს დანის შემთხვევაში ალბათ უნდა იყოს მმ, მმ₁.5 გააჩნია. რამ სიმაღლე არის ეგეს და როგორ არის დანარჩენი. აი ლაპარაკობ დაყვანის სისქეზე, გადავიდეთ სამონადირეო დანებზე. 0,3 მმ, 0,4 მმ მეგობრებო, ანუ 3 ამფურცლის ოდენა, 4 ამფურცლის ოდენა დაყვანის სისქე უნდა ქონდეს. ლესვა შედარებით მეტი აქვს, უფრო გამოჩდება, თუმცა თქვათ ისეთი ჭრის ხარისხი შეიძლება აღარ აქვს როგორც ის სამზარეულოს დანაჭრის, მაგრამ ეს სამაგიეროდ გათვლილი არის უკვე, რომ თქვათ იქ მონადირის დანა უკვე ძვალს მოხდეს შემთხვევით რაღაცას მოხდეს, იქ ხრტილი გადაჭრას და რომ არ მიიღოს მაგისი დაზიანება და შესაბამისად ცოტათი გაზრდილი არის დაყვანის სისქე ჭრის ხარჯზე, რა თქმა უნდა. ამის შემდეგ მოგვდის მერე უკვე ჯიბის დანები ავიღოთ მაგალითად. 0,5, 0,6 მმ, ну ай монадирис данаша максимум 0,5 მმ იყოს, მერე 0,6 მმ-დან რა ვიცი, ვთქვათ 0,9 მმ მაქსიმუმ ჯიბის დანებზე მეტი არ შეხოდრია, ან ვერ ვიხსენებ, იქნება რა თქმა უნდა სპეციფიკური დანები, რომლებიც რაღაცა განსაკუთრებულად რაღაც იქ საჭიხად უხეში სამუშაოებისთვის არის გათვლილი, მაგრამ ძირითადში 0,6-0,9 მმ რა თქმა უნდა ზოგი დანა იქნება, რომელიც რბილი სამუშაოებისთვის იმინა ჭრაზე არის გათვლილი და ისიც შეიძლება აყოს თხელი. საერთოდ ზოგადზე ლაპარაკობ, უფრო გავრცელებულზე მოკლედ. ჯიბის დანები 0,6-0,9 მმ შედარებით ცოტათი მაღალ გრადუსზე გადალესილი, გათვლილი არის უკვე ბერად უფრო უხეში მოხმარებაზე. ანუ ჭრის ხარისხი კიდევ უფრო ცოტათი მოკლებული არის, თუმცა გაზრდილი არის აი ეს ყველაფერი და ამტანი არის ბევრად უფრო უხეში მოხმარებაზე. დანარჩენი აი ამის ზემოთ უკვე, ამის ზემოთ მოდის უკვე სპეციალური ინსტრუმენტები, როგორიც არის მაგალითად აი ეს მორა. ამისი პირველი დანიშნულება არის ბევრჯერ მითქვამს ხეზე და ხეზე მუშაობა და მერე არის ეს დანა. ხოდა მოდის სპეციალური ინსტრუმენტები. მორას დანა ხეზე სამუშაო, სხვა რა ვიცი, ზუბილა, წერაქვი, ნაჯახი და ასე შემდეგ, რომლებიც არის უკვე ძალიან სქელი. ნაჯახიც მოგს ერთი წამით. ნაჯახიც,
აი ლესვა აქვს აქ, დაყონისის კი არის აი ეს. რომლებიც უკვე სხვა რამეზე არის გათვლილი. ჩვენ შემთხვევაში რა ხდება ახლა? რატო გავაკეთე ამ ხელა შესავალი? რა ხდება ახლა? სამზარეულოს დანები ხდება 2 მმ სისქის. სამზარეულოს დანები. კეთყვით ახლა. ეს რამ სისქი არის ერთი მოხოთ. ორ ნახევარი არის. ეს არის ორ ნახევარი. აი ამაზე ოდნავ ხელი. შემკვეთრია სამზარეულოს დანები 2 მმ სისქის მეგობრებო. ჩვეულებრივი სამონადირეო დანები მმ ნახევარი სისქის ასევე ვიუაქციოთ ყურადღება მეგობრებო, დაყვანის სისქე უნდა იყოს თანაბარი. ჩვენ მე მხვდება ჩემ შემთხვევაში აქ მხვდება ხოლმე 0-ამდე დაყვანაც კი, 0-ამდე დაყვანაც კი, აი აქ მეტი მეტალის ეს შედარებით უფრო ფრთხილი ასაღები არის ეს ადგილი დაწვეთი და აი აქ მხვდება ხოლმე 0-ამდე დაყვანა და მე აქ მქონია შემთხვევა რომ მილიმეტრ ნახევრამდე იზრდება დაყვანის სისქეები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესეთ დანებს აკეთებს ხალხი და ყიდულობს ხალხი და არ უნდა იყოს ესეთი დანა. ჩემი აზრით, კაი, დავაყოლე მაგასაც. მაგას მიაქციეთ ყურადღება, დაყვანის სისქეც უნდა იყოს თანაბარი, სულ სპეციფიურ დანებზე არ ვლაპარაკობ კიდე. ზოგი არის ცოტა ჩასაფრებული და კრიტიკულად განწყობილი. არის რა თქმა უნდა სპეციფიური დანები, სხვადასხვა დაყვანის სისქეები, ჩემქვედრია, გაყოფილი შუაზე ჰიბრიდებივით. მორასაც აქვს ეგეთი დანა, აქ სკანდინავიური არის, იქ სხვანაირი ლესვა მისდის. მოკლედ, სტანდარტულ დანებზე მოგ საუბარი, მიაქციეთ დაყვანის სისქეს ყურადღება. უნდა იყოს თანაბარი, იმისათვის რომ დანა გამართულად იმუშაოს, იმისათვის რომ დანა ნორმალურად გაილესოს, იმისათვის რომ დანა ნორმალურად გამოიყურებოდეს და არ იყოს მერე აი აქ ნალესი საერთოდ ხრება, როცა და ნულამდე დაყვანა და აი რომ მილიმეტრ ნახევარი არის დაყვანა, ნალესი გამოდის აი ამ ხელა. არ უნდა იყოს ეგეთი. სხვა უნდა იყოს თანაბარი. ასევე მიაქციეთ სისქესაც ყურადღება, ასევე მიაქციეთ სისწორეებსაც ყურადღება, მაგას თუ მოახერხებთ, იმიტომ რომ დაყვანის სისქეები შეიძლება გამოიყვნოს თანაბრად ხელოსანმა, თუმცა აი ესენი კონეს აცაბაცა, რეკასოზე შეეტყობა, წვეთზე შეეტყობა, აი აქ დაშვებებზე შეეტყობა, რამდენად სწორად აქვს გამოყვანილი. რა ვიცი, ეგ არის მეგობრებო, ასევე მიაქციეთ ყურადღება. Ну ეს დიზაინის თემა არის და ჩანაფიქრის თემა არის, თუმცა ბევრისთვის მნიშვნელოვანი და ლესვისთვის მნიშვნელოვანი. აი ამ ადგილს ლესვაზე აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი ამ შემთხვევაში დგალესილი არის, აი აქ ბოლომდე უკვე ვეღარ მოდის და აქვს პატარა აი ამ რგოლება აქ. ზოგ შემთხვევაში გამოსავალი არის ხოლმე, რომ აი აქ პატარა ამოჭრილივით აქვს და ის უკვე გათვალისწინებული არის ლესვაზე. არ ვიძახი რა ერთი ახალურეზე, ან მეორე ახალი ახალურეზე, თუმცა ეგეც რო იცოდეთ ეგ მომენტიც, მაგასაც აქვს დიდი მნიშვნელობა ლესვისათვის და მომავალი ექსპლუატაციისათვის. დანარჩენ მეგობრებო, აი ეს მინდოდა მეთქვა, ზემოთ მეც არა მაქვს ბევრი ინფორმაცია, სპეციალურად ინჟინრები არსებობენ მაგისთვის, ვინც თვლის რა სისქემა უნდა იყოს, რამდენი გრადუსი უნდა ქონდეს დაშვება აქ, მე რამდენი გრადუსი უნდა იყოს ალესვა, რამ როგორი უნდა იყოს დამუშავება ზედაპირის, ამასაც კი მნიშვნელობა აქვს, რომ დანამ გამართულად იმუშავოს, მაგდენი ინფორმაცია მეც არ მაქვს. მომავალში თუ ვისწავლი კიდე მაგასაც გაგიზიარებთ, მაგრამ ლესვაზე ამაზე ნამდვილად მივიღე გამოცდილება და აი ამაზე შემიძლია ვისაუბრო, რომ აი ეს ადგილი როგორი უნდა იყოს და აი აქედან დავიწყოთ. ამას მივაქციოთ ყურადღება მეგობრებო. და აი ამ ეფს. კარგით, სულეში ყურის თქმაც მინდოდა, მადლობა. ერთი კატეგორია დანების გამომჩა, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნო და გადავწყვეტე გავაგრძელო ვიდეო. მოკლედ, არავის არ მინდა ვაწყინო ისევ. ამასაც ვიტყვი უბრალოდ ჩემი პოზიციიდან და ჩემი აზრით და შეიძლება არც არავინ არ გაიზიაროს. უბრალოდ ჩემი აზრი არ და ვაფიქსებ ამ ჩემ აზრს. მრგვალ დანებს ვეძახი, მოკლედ მრგვალ დანების კატეგორია. მომდის ხშირად და ძირითადად აი ეგეთ დანებს ვერავლესავ. რა არის ახლა ეს მრგვალი დანები? აი კონკრეტული ახლა ეგეთ დანა არა მოს აქ სახელოსნოში, რომ მქონდეს ალბათ არ გამოვაჩენდი, მაგრამ მაგის მაგალითზე, ამის მაგალითზე ვიმჯელოთ. დანები, რომლებსაც დანის ნაწილი, დანის ინჟინერია არსებობს, ერთი ჩავაგდებ მაგ სურათსაც. კი ბატონო, გავაგრძელეთ. ჩვენთან ძალიან ხშირად მხვდება დანები, რომლებსაც არანაირია ეს გეომეტრიული ნაწილი არ აქვს გამოყოფილი და ყველა ფერი მთლიანად არის უბრალოდ გადამრგვალებული, აი სიმრგვალე არის,
ლესვაც არ არის გამოყოფილია ეს თინა სიმბოლო ლესვაც დადის შეხედა მე გადაკრიალებული არის ქეჩაზე გუვასქვაზე გადატარებული არის ირეკლავს ეს ყველაფერს თუმცა ეგეთ დანებს ვერ ავლესა ყველაზე მეტ შემთხვევაში იმიტომ რომ ეგეთ დანებში იმალება უამრავი ხარვეზი აი ამ სიმრგვალეებში იმალება უამრავი ხარვეზი იმიტომ რომ უბრალოდ არ არ ჩანს რა სიბტყე არ აქვს რის მიხედვითაც რაღაცას მე შეხედავ და შეაფასებ და გაზომავ რო დავიწყებ ხოლმე მაგის ლესვას რატო ვერ ავლესავ ახლა აი მაგ სიმრგვალეს რო მე ხო ლინზაზე არ ავლესავ და იგივენაა და მე ხوار ვაკრიალებ ეგრე ხო ისედაც არის ის დანა რო ვიწყებ ლესვას გრადუს დაუყენებ მე იწყება ზოგან საერთოდ არ უდგება ხო ზოგან მაღალი გრადუსი არის ზოგან დაყვანა არის ხელი და იქ საერთოდ აი ხელა ნალესი გამოდის ზოგან აი აქ აქ ესე მიდის კუთხე იქ სხვანაირად მიდის კუთხე და ეს ყველაფერი მე ნალესი აჩენს ხოლმე მაგას აი ეს მრგვალ აი გადამრგვალებულ დანებში იმალება ყველაზე მეტი ხარვეზი როიცოდეთ აი ამ დანის შემთხვევაშიც შეხედავ ხო დაშვებები გაკეთებული აქვს სწორი ევგენი ლიტვინის დანა არის ნუ ეს ნაჩუქარი დანის პირი არის თუმცა ნუ კაი ხელოსანი არის და მაგის ერთ დანის პირში K390 თავიდან რო გამოუწერე გამოჭედილში $200-ზე მეტი მაქვს გადახდილი დანის პირში უბრალოდ ტარის გარეში დანარჩენი ახლა აი დანა ხო არის დავიწყეთ ახლა ლესვის სიგანეები აგერ შეხედეთ. აი აქ რამ ხელა არის. აი აქ ნახეთ როგორ წრულდება. აი აქ შეხედეთ რამ სისგანია. აქ ნახეთ რამ ხელათი მეტი არის. იმიტომ რომ აი აქ ბევრად სხვანაირად არის დანა დამუშავებული. აქედან თუ შეხედავთ, აქაც ეტყობა უკვე. აი აქ სხვა კუთხით არის წასული. იქიდან შედარებით ნაკლებად არის წასული. ეს ხარვეზები არის ეს ყველაფერი. აქეთ გამოვიდეთ ახლა რეკასოსთან. აი აქ რეკასოს აი ეს შეერთება აი ამ დაშვებასთან. აი აქ ბევრად უფრო რბილი არის და ნუ სხვანაირი გადასულა აქვს როგორ ვთქვა გადამრგვალებული აი აქ ბევრად უფრო უხეში არის და ესეთი ჩასულა აქვს აი აქ თვითონ დამთავრება აი აქ შეხედეთ როგორ სწორად ადის აი აქ შეხედეთ როგორი გადამომგვალება აქვს აი ესე მომრგვალებულად ადის ხარვეზები არის ესენიც მოკლედ აი მაგის თქმა მინდოდა და მოკლედ აი ამით დავამთავრებ ვიდეოს აი გადამრგვალებულ დანებსაც რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ნელა-ნელა უნდა გამოვიდეთ და ნელ-ნელა დავიწყოთ აი ეს ყველაფერი რომ რა როგორ უნდა იყოს და სულ მცირე აი ის მაინც გავიაზროთ სადავართ. მადლობა და წარმატებები.